ერთ-ერთმა ბერმა წირვის შემდეგ გამოიტანა და თავის მონასტრის ბერებს აჩვენებს. რას ხედავთო, ეკითხება. მათაც უთხრეს, რომ წერტილს ხედავთ. ხო და ამ ბერმა იცი რა უთხრა? თქვენ არც ერთმა არ თქვითო, რომ თეთრ ფურცელს ხედავთ. თქვენ მარტო ის ერთი წერტილი დაინახეთ. შეიძლება ადამიანი თან გადაყვეს, ყველაფერი გაგიკეთოს, მაგრამ ის ერთი ლაქა შეამჩნიო და იმაზე გააკეთო აქცენტი. გესმით რა უთხრა იმ ბერმა? დაავალდებულ, ეს თეთრი ხო ისედაც უნდა იყოს, ხო ისედაც ეგრე უნდა გექცეოდეს ადამიანი კარგად. თუ ერთი რამე შეეშალა, აი იმ ერთს ხედავ. სინამდვილეში რა უფრო დიდია, ეს წერტილი თუ ამხელა ფურცელი? ხო და ჩვენ ადამიანები სამწუხაროდ იმ წერტილს ხედავთ. ანუ იმ შეცდომას, რაც ჩვენს მიმართ ვიღაცას მოუვიდა და რაც მანამდე სიკეთე გააკეთა, ის გვავიწყდება. ხო და ეგ არის უმადურობა სწორედ.